საინტერესო ინფორმაცია ჩვენი მაყურებლისთვის. Catering-ის კომპანია Mega Event-ი უკვე 8 წელია ქართულ ბაზარზეა წარმოდგენილი. Mega Event-ი მომხმარებლებს შემდეგ მომსახურებებს სთავაზობს: სხვადასხვა ღონისძიების ორგანიზება, ქორწილი, დაბადების დღე, ნათლობა, ასევე ფურშეტი, ყავაზე შესვენება, ლანჩი. კომპანია მრავალი წელია მონაწილეობას სახალხო ფესტივალებშიც იღებს. თბილისობა, მცხეთობა თუ 26 მაისი. Და რაც განსაკუთრებით სასიხარულოა კომპანიისთვის, Mega Event-ი ღვინის დღეების საქართველოში 2022-ის გამარჯვებულია. ნახოთ სიუჟეტი. ქორწილი, დაბადების დღე, ნათლობა, ეს ის დღეებია, რომელიც ყველა ჩვენგანს უსურს დაუვიწყარი გავხადოთ. თქვენთვის მნიშვნელოვანი თარიღის გალამაზებაში კი Catering-ის კომპანია Mega Event-ი დაგეხმარებათ. უკვე 8 წელია, რაც კომპანია ქართულ ბაზარზე აქტიურად მოღვაწეობს. Mega Event-ი მონაწილეობს სახალხო ფესტივალებში, როგორიც არის 26 მაისი, მცხეთობა თუ თბილისობა. ეს კომპანია სრულ მომსახურებას გთავაზობს ნებისმიერი ღონისძიების დასაგეგმად. Ჩვენ ორგანიზებას ვუწევთ როგორც თვით ფურშეტებს, მაგალითად 1000-1500 კაციან ფურშეტებს, ასევე გვაქვს მომსახურება, ვრცელდება ჩვენი პატარა ფურშეტებზეც, კოფი ბრეიკებზეც. კომპანია გამარჯვებულია ღვინის დღეები 2022 წლის, აქტიურად არის ჩართული სახელმწიფო ღონისძიებებში, როგორც 26 მაისი, ასევე მცხეთობა, თბილისობა და ასე შემდეგ. ჩვენ ორიენტირებული ვართ ხარისხზე. ლამაზი გარემო ნებისმიერი ტიპის ღონისძიებას ჭირდება. Mega Event-ი თქვენთვის მნიშვნელოვან დღეს სხვადასხვა დეკორაციით გააფორმებს და გაალამაზებს. ეკოლოგიურად სუფთა და გემრიელ საკვებ პროდუქტსაც Mega Event-ი უზრუნველყოფს. რაც ყველაზე მთავარია, საკვებს, რომელიც წარმოდგენილია ღონისძიებებზე, მომარაგდება ხდება ჩვენი მხრიდან. ჩვენ ვამზადებთ, ესე რომ ვთქვათ, არის ყველაფერი ნატურალური და ქართული, რაც მთავარია. ასევე სასმელი ძირითად შემთხვევაში ქართული ბრენდებიდან არის შესყიდული, რაც ქართული სტარტაპების და კომპანიების დახალისებას ეხება. ასევე მხარს გუჭერთ, როგორც ახალგაზრდებს, გულისხმობთ სტუდენტებს და ვასაქმებთ აქტიურად ჩვენს ღონისძიებებზე. ასევე მხარს გუჭერთ ქართველი მოსახლეობის ინტეგრირებას ამ სფეროში. 26 მაისის ღონისძიებაზე რუსთაველის გამზირზე წარმოდგენილი იყო Mega Event-ის მიერ მოწყობილი ლოკაციები, რომლებიც განსხვავებული დიზაინით, მაღალი ხარისხის მომსახურებით გამოირჩეოდა. ძალიან მომწონს წლევანდელი 26 მაისი. არის ძალიან ლამაზი გარემო, ინტერიერი, საჭმელებიც და რა თქმა უნდა კოქტეილებიც. ძალიან მაყოფილი ვარ. სილამაზეა, ნამდვილად ძალიან ლამაზი აქაურო. Catering-ის კომპანია Mega Event-ი გამოირჩევა მაღალი კლასის სერვისით და კვალიფიციური კადრებით, რაც განაპირობებს კომპანიის წარმატებით მუშაობას. სწორედ ამიტომ Mega Event-ს უამრავი მადლიერი მომხმარებელი ყავს.